სასახლის შემდეგ სავარჯიშოზე, სადაც უკვე დავალება გვაქვს, ნახეთ, ორი ხაზი უნდა დავბეჭდოთ, ესე იგი პირველ ხაზში უნდა იყოს my name is და თქვენი სახელი და შემდეგ I like და ნუ რაც მოგწონთ, ის უნდა დაწეროთ. ესე იგი ორი პრინტი გვჭირდება ამისათვის. მარტივია ესეც, print, გავხსენით ფრჩხილი, გავხსენით ბრჭყალი და აქ დავწერეთ my name is და თქვენი სახელი, ამ შემთხვევაში მე ჩემ სახელს დავწერ, ლევანი. გადავედით ბოლოში. პრინტს რომ დავაჭიროთ, ახლა ეს უნდა დაიბეჭდოს და დაიბეჭდა, კი ბატონო, და ახლა გვინდა დავწეროთ, აი ნახოთ, აი აქ დავბრუნდეთ show exercise და ესე იგი I like და შემდეგ რაც მოგწონთ ის უნდა დაბეჭდოთ. ანუ აუცილებლად უნდა იყოს my name is და შემდეგ რასაც დაწერთ ამას აღარ აქცევს უკვე ყურადღებას და I like უნდა იყოს და შემდეგ რაც მოგწონთ იმას დაწერთ. ესე იგი print, გავხსენით ფრჩხილი, გავხსენით ბრჭყალი და I like სიტყვაზე დავწერეთ coding. რანს დავაჭიროთ, აი ეს დაიბეჭდა, ჩეკს დავაჭიროთ, ყველაფერი ჩაგვითვალა, submit continue-ს დავაჭიროთ.